კახაბენდუკიძის დაფუძნებულმა ცოდნის ფონდმა ეკონომიკის სამინისტროს სასამართლო დავა მოუგო. Თბილისის საქალაქო სასამართლომ ინვესტიციების შესახებ სარჩელი სრულად დააკმაყოფილა. Სასამართლოს გადაწყვეტილებით ეკონომიკის სამინისტროს დაევალა აღიაროს კახაბენდუკიძის მიერ შექმნილი ცოდნის ფონდის მხრიდან საინვესტიციო ვალდებულების პირნათლად შესრულება. Ბენდუკიძის დაფუძნებულმა ცოდნის ფონდმა 9 მილიონ ლარად, 8 მილიონი ლარის ინვესტიციების ვალდებულებით ქონება შეიძინა, სადაც ამჟამად აგრარული და თავისუფალი უნივერსიტეტებია განთავსებული. Აგრარული უნივერსიტეტის რექტორის ლაშა გოცერიძის თქმით, ფონდმა საინვესტიციო ვალდებულებები გადაჭარბებით შეასრულა. Სასამართლომ დაადგინა, რომ ეკონომიკის სამინისტროს სრულად უსაფუძვლო და უკანონოდ არადასტურებდა უნივერსიტეტის მიერ საინვესტიციო ვალდებულებების შესრულების ფაქტს და შესაბამისად ეკონომიკის სამინისტროს დაავალა, სასამართლომ დაავალა, რომ უმოკლეს დროში გამოსცეს ჩვენს მიერ სახელშეკრულებო პირობების შესრულების დამადასტურებელი დოკუმენტი. მიმდინარე წლის მარტში პროკურატურამ დაკითხვაზე უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე კახაბენდუკიძე და რექტორი ლაშა გოცირიძე დაიბარა. გარდა ამისა, 2013 წლის მარტში ავტორიზაციის საბჭოს გადაწყვეტილებით აგრარულ უნივერსიტეტს ავტორიზაცია გააუქმდა, რასაც სტუდენტებისა და საზოგადოების საპროტესტო აქციები მოჰყვა. ავტორიზაციის საბჭოს გადაწყვეტილებით აგრარულ უნივერსიტეტს ავტორიზაცია 2013 წლის 26 მარტს აღუდგინეს.